დეტალები, რომლებიც ერთობლიობას ქმნის. სივრცე, სადაც საუბრობ ყველაფერზე, რაც შენთვის მნიშვნელოვანია. ასაკი, რომელსაც შენი განწყობა განსაზღვრავს. აზრები, მიზნები, მისწრაფებები. შეიქმენი პოზიტიური განწყობა. ეძებე სიახლე. აღმოაჩინე ჩვენთან ერთად ახალი სახეები. გაუზიარე მეგობრებს შთაბეჭდილებები. ახალი თაობის ახლებური ხედვა. უსმინე მედეფემ 100-3-ს და გქონდეს ამბიცია იყო ახალგაზრდა. მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო, დღეს შაბათია 4 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ რადიო 103-ის ეთერშია გადაცემა მაძიებელი, უცვლელი წამყვანებით ქედი და მარიამი. მომდევნო 1 საათის განმავლობაში ვიქნებით თქვენთან ერთად და როგორც ყოველთვის შემოგთავაზებთ საინტერესო ეთერს, თუ რა იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა და ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები, ამის შესახებ მარიამი გვეტყვის. მივესალმები ქეთი ჩვენ მსმენელს. დღეს ვისაუბრებთ საკმაოდ უჩვეულ და უცნაურ ისტორიებზე. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალურ დირექტორ გიორგი კეკელიძესთან ერთად გაგაცნობთ საინტერესო ლეგენდებსა თუ მითებს საქართველოს შესახებ. ასევე დარჩით ჩვენთან ერთად გადაცემის ბოლომდე, რადგან გადაცემის ბოლოს შემოგვერთდება მულაშქრეთა ეროვნული ფედერაციის წარმომადგენელი და ისაუბრებთ თუ თავად რა საინტერესო ამბებს აწყდა მოგზაურობისას ტურებში საქართველოს ამა თუ იმ კუთხეში. ახლა კი თემას დავუბრუნდეთ, ბატონო გიორგი, გამარჯობათ. მოგესალმებით. მადლობა მოგზაურობისთვის, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. ალბათ არაერთი საინტერესო და უჩვეულო ისტორია გსმენიათ ლეგენდებსა თუ მითების შესახებ. თავდაპირველად დავიწყოთ იმით, თუ რას გულისხმობს თვითონ ლეგენდა. ბატონო, ლეგენდა ცხადია თქვენს და მსმენელსაც მოეხსენება, რომ ეს არის გარკვეული ისტორია, რომელსაც როგორც წესი აქვს ისტორიული, თქვა, წყაროებით დაუსაბუთებელი საწყისი და შესაბამისად, თქვა, ჩვენ ზოგადად მითსა და ლეგენდას მივემართებით იმ თვალსაზრისით, რა თვალსაზრისითაც, თქვა, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენი ინტუიცია კარნახობდეს. ანუ გადასაწყვეტი არის ადამიანების დაიჯერებენ თუ არა კონკრეტულ ლეგენდას, ეს მათი პრეროგატივაა და შესაბამისად ვთქვათ, არც ერთ შემთხვევაში ვერ არის გამყარებული ისტორიული ფაქტებით და შესაბამისად ვთქვათ, ადამიანებს როგორც წესი აქვთ სრულიად თავისუფალი არჩევანი ამ თვალსაზრისით. მე-20 საუკუნეში და 21 საუკუნეში ბუნებრივია ლეგენდების და მითების სრული დესაკრალიზაცია მოხდა. თუ არ ჩავთვლით გარკვეულ ჯგუფს ადამიანებისა, ადამიანებმა დიდწილად ხელოვანება მათ შორის დაიწყეს ამ ყველაფრის გადამუშავება და რაღაც ახლებური ფორმატით მოტანა ადამიანებამდე, დანარჩენ მსმენელამდე და შესაბამისად თქვა გვაქვს ისეთი ტიპის ტექსტები, როგორცაც ჯადოსნურ რეალიზმს ვეძახით და ისეთი ტიპის ფილმები, როგორცაც ჰოლივუდი ხშირად გვთავაზობს ხოლმე სხვადასხვა მითსა და ლეგენდაზე. ანუ მხოლოდ ეს თუ აცოცხლებს თანამედროვე ადამიანში მითსა და ლეგენდას, მაგრამ მეორე მხრივ მინდა ხაზგასმით გითხრათ, რომ ადამიანი როგორც კულტურული მოცემულობა სწორედ მითებზე და ლეგენდებზე დგას, მისი თქვათ საწყისის ერთგვარ ბუნდოვან, მაგრამ ამავდროულად რაღაც თვალსაზრისით აღმატებულ და ამაღლებულ სქემაზე, მითოლოგემაზე, რომლის თქვათ უქონლობაც ბუნებრივია ერს, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ იყოს ერი და ქვეყანა, ვერ ჩათვლიდა ბუნებრივია ჩამოყალიბებულად გარკვეული ნარატივი უნდა არსებობდეს და ეს არის ყველა ქვეყანაში აბსოლუტურად, რომლის მიხედვითაც რაღაც საწყისი იქნება განსაზღვრული. ქართულ შემთხვევაში თქვენ იცით, რომ ამგვარი ნარატივი არის მრავალდაგვარი, მაგრამ მათ შორის ბუნებრივია ყველაზე პოპულარული ცხადი არის ქართლის ცხოვრება და ფარნავაზის მითი ისტორიული წყაროებით ძალიან რთულად არის დადასტურებული თქვათ ფარნავაზის პერიოდის რეალიები, თუმცა არსებობს რაღაც ხელჩასაჭიდი ფაქტები, რომელთაც შეგვიძლია თქვათ მოვხაზოთ, რომ იმ პერიოდში მართლაც არსებობდა მონარქიული წყობილება საქართველოში და მართლაც არსებობდა იმ ფორმით, რომ თქვათ
აღმოსავლეთ ამ თანამედროვე ტერმინებით ვსაუბრობ ამ შემთხვევაში აღმოსავლეთ საქართველოს ცალკე მმართველი ყავდა დასავლეთ ცალკე და მაშინ მოხდა შეერთება თუმცა ეს მთელი ვთქვათ ნადირობა ეს მზის გადმოსვლა და მისი ნამცვარებით პირის დაბანა და შემდეგ ბუნებრივი არის მითის ნაწილი ძალიან ლამაზი მითის ნაწილი რომელიც ერთგვარად არის საფუძველი იმისა თუ როგორ დაიწყო საქართველო და საქართველო დაიწყო ამ მითის მიხედვით მზისგან ბუნებრივი არსებობენ ვთქვათ დუალისტური წარმოდგენები არის დამოუკიდებლად არის წარმოდგენები ქვეყნებთან დაკავშირებით რომელიღაც არის მზისგან წამოსული ქვეყანა რომელიღაც მთვარისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქართველოს შესახებ ამგვარი ლეგენდა და მითი არსებობს. კიდევ არის ერთი მახასიათებელი თვისება ზოგადად საზოგადოებაში რომ ლეგენდურობის ვთქვათ გაქარწყლების შემდეგაც კი ვიღაცამ რომ მაგალითად წარმოიდგინოს რომ მაინდა-მაინც ხოხობი მართლა არ ჩახჭობილა დუღარი წყალში და ამის გამო არ დარქმევია თბილისი იმდენად ძლიერია მისი ძალა და იმდენად ვთქვათ მნიშვნელოვანია მისი ინერცია რომ ეს ყველაფერი მიუხედავად აი ამ ვთქვათ პრაგმატული თვალსაზრისით სრულად უსაფუძვლობისა რჩება ადამიანთა საზოგადოებაში და რჩება ძალიან ესეთი მკვეთრად და გადაეცემა თაობიდან თაობამდე როგორც ლამაზ ლეგენდა რომელსაც აღარაფერი აღარ ემუქრება თუ კი მან თქვათ გასტანა 1 2 3-დან 4 საუკუნე. ანუ ძირითადად ლეგენდები მინდა გითხრათ რომ არის დაფუძნებული ბუნებრივია რაღაცის წარმოშობაზე, რაღაცის დაბადებაზე. აქ არის მითოლოგემა, კლასიკური მითოლოგემა, რომელიც გულისხმობს პირველ რიგში დაბადებას. და ეს დაბადება იყოს შეიძლება მრავალჯერადი. მაგალითად ამირანის მითის და ლეგენდის შემთხვევაში ამირანი იბადება ბევრჯერ. ის იბადება პირველად თქვათ ბუნებრივია კლასიკურად როგორც ვთქვათ ეს ხდება ხოლმე შემდეგ იბადება უკვე ძალიან ადრე იბადება რომ გაჭრიან დედამის შემდეგ უკვე გაახვევენ ვთქვათ ფურკამეჩის ტყავში და იქედან იბადება შემდეგ კლასიკური ვარიანტია ხო ეს არის მითოლოგიები რომელიც მითს და ლეგენდას ახასიათებს შემდეგ უკვე გველეშაპები გადაყლაპავენ და იქედან იბადება შემდეგ უკვე ვთქვათ ამბრი არაბის ფეხს ვერ აწევს და ამის გამო შევა სიბნელეში და დიდი ხანი იქ არის და შემდეგ იქედან იბადება ეს გულისხმობს ერთგვარ პარალელურ ხედვას ქვეყნის ცხოვრებისა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ქვეყანა შეიძლება ბევრჯერ მოკვდეს, მაგრამ მას აქვს უნარი, რომ კიდევ ერთხელ განახლდეს და კიდევ ერთხელ დაიბადოს. ესე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომ ჩვენ გვაქვს რამდენიმე ესეთი მაგისტრალური ნარატივი, ეს არის ქართლის ცხოვრება, ეს არის ამირანის მითი და ქართული მითოლოგია არის მრავალფეროვანი. ყველა ქვეყნის მითოლოგია სწორედ ამაზე ვსაუბრობდი, არის მრავალფეროვანი, მთავარია რამდენად აქვს მას საკუთარი მაგისტრალური ხაზები, იმიტომ რომ როგორც ცნობილია და ამას იკვლევდა და ცნობილი ვთქვათ ზღაპრის სპეციალისტი პროფი, ზღაპრებისა და მითების და ლეგენდების სიუჟეტები არის მოარული. ანუ შეიძლება ვთქვათ ერთნაირი სიუჟეტის მქონე ლეგენდა ჩვენ შევხვდეს ინდონეზიაშიც და საქართველოშიც. თავარი არის რამდენად მოარგებს ქვეყანა ამას საკუთარ სხეულს და რამდენად ვთქვათ მეორე მხრივ ხალხი გაითავისებს ამას. ამ თვალსაზრისით ჩვენ საწუწუნო არაფერი არ გვაქვს, იმიტომ რომ ხანდახან უფრო მეტიც ნამეტანი გადაჭარბებული სიყვარული გვაქვს ლეგენდებისადმი და დღესაც ხშირ შემთხვევაში ლეგენდებში ვცხოვრობთ თანამედროვე ლეგენდებში, ასე რომ მით უფრო არ გვიჭირს წარსული ლეგენდების რაღაც თვალსაზრისით ვთქვათ გააზრება და კიდევ ერთხელ გადამუშავება, თუმცა ხშირ შემთხვევაში ეს ლეგენდურობა ატარებს საფრთხეს მაშინ, როდესაც ჩვენ ვეხებით კლასიკურ ისტორიოგრაფიას, მაგალითად ლეგენდის ნაწილია ბუნებრივია, რომ დიდგორის ბრძოლის წინ, მაგალითად წმინდა გიორგი მაინდა-მაინც მიუძღოდა, ეს იყო სიმბოლური გააზრება, ბუნებრივია იმდროინდელი მემატიანისა, რომელმაც თქვა, რომ უფლის ძალით დავამარცხეთ მტერი, მაგრამ ადამიანებისთვის იმდენად მყარი იყო ეს ლეგენდა, რომ მართლაც ჰქონდათ წარმოდგენაში, რომ ეხლა მის წინ წმინდა გიორგი მიდიოდა
მოდიოდა ჯერ თქვა ცხენით და შუბით, უნებრივია ეს ასე არ იყო, მაგრამ ლეგენდურობა მაგ ჩაანაცვლა კლასიკური ისტორიოგრაფია. ანუ ეს საფრთხეც არსებობს. ვისთვის როგორ ვიღაცისთვის შეიძლება ეს საფრთხე არ იყოს, ვიღაცისთვის ეს შეიძლება საფრთხე იყოს. აი, საინტერესოა, რამდენად შეგვიძლია რომ დავეყვნოთ ლეგენდას და გამოვიყენოთ ის როგორც ისტორიული წყარო. არც შემთხვევაში არ შეგვიძლია, თუკი ჩვენ ამ ყველაფერს სწავლობთ როგორც კლასიკურ ისტორიოგრაფიას. ანუ თუკი ჩვენ ვთქვათ, სწავლობთ სიტყვაზე ვამბობ დედამიწის წარმოშობას ამ შემთხვევაში ისტორიოგრაფიასაც რომ გავცდეთ, უნებრივია ვერაფრით ვერ ვიტყვით იმას, რომ ეს ყველაფერი წარმოიშვა ისე, რომ თქვა აი კრონოსის და გეას მონაწილეობა იმ მითების შესახებ ალბათ ყველას სმენია. ანუ ამას ვერ დავეყრდნობით. ანუ ჩვენთვის ძალიან რთულია დავეყრდნოთ იმ ადამიანების თან მხატვრულ ანუ ეფემისტურ მეტაფორულ წარმოდგენებს, რომლებიც იმ პერიოდში ცხოვრობდნენ. უნებრივია მათ სხვა შიშები ჰქონდათ, სხვა მიდრეკილებები ჰქონდათ, სხვა სურვილები ჰქონდათ და სხვა მიზეზები, რომ ასე დაენახათ სამყარო და ძალიან არასწორი იქნება, თუკი ჩვენ რეალობის განსაჭრელად მოვიხმობთ მაინდა-მაინც მითებს და ლეგენდებს. თუმცა არის რაღაც ელემენტები, რაც ემთხვევა იმ ყველა შემთხვევაში იქნება, იმიტომ რომ ყველანაირი ხატრული ტექსტი, რაც არ უნდა თქვათ, ეს ტექსტი იყოს ფუტურისტული, ანუ დაშორებული იყოს რეალურ სამყაროს, მაინც არის გარკვეული სოციალური კონტექსტის მატარებელი. ანუ იმ დროის კონტექსტის მატარებელი, ანუ იმ წარმოდგენების კონტექსტის მატარებელი, ასე რომ რაღაცების აღება ბუნებრივია შეიძლება, მაგრამ შეიძლება ძალიან ფრთხილად და დიდი დაკვირვებით, იმიტომ რომ არ შეიძლება, თქვათ, ჩვენ მაინდა-მაინც წარმოვიდგინოთ ჰიპერბოლური აზროვნების პროდუქტი, როგორც რეალური ფაქტი. აი მე-19-მე-20 საუკუნეში ჩნდება უკვე ამის დამწერლობით უკვე მთლიანად შენახვა გადატანა. მანამდე ეს ვრცელდებოდა ზეპირსიტყვიერებით. რამდენად რეალური ფორმა შეინარჩუნა იმ ლეგენდებმა, რაც დღეს ჩვენთან არის მოღწეული? ეს მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ზეპირსიტყვიერად ვრცელდებოდა ხალხში, მაგრამ რაღაც ნაწილი უნებრივია იწერებოდა იმ სივრცეში, რომელსაც ჰქონდა იმის ფუფუნება და პრეროგატივა, რომ თქვა ამ წერა-კითხვა ცოდნოდა, აქ იგულისხმება უფრო მცირე დოზით უნებრივია თავადაზნაურობა და უფრო დიდი დოზით საეკლესიო საზოგადოება, სადაც თქვა წერა-კითხვა იცოდნენ და შესაბამისად თქვა შეეძლოთ ჩანაწერების გაკეთება, მაგრამ ის, რასაც თქვენ გულისხმობთ ამ შემთხვევაში, ანუ ზეპირსიტყვიერებით, ანუ ფოლკლორით მოტანილი სხვადასხვა მითი ბუნებრივია გულისხმობდა სხვადასხვა დროს სხვადასხვაგვარ სახეცვლილებას და ამავდროულად გულისხმობდა ბუნებრივია კონტექსტისა და კონტექსტის გათვალისწინებას პირველ რიგში, ანუ მე-12 საუკუნეში თქვა წარმოშობილი მითი ან ლეგენდა, მე-16 საუკუნეში ბუნებრივია შეიძენდა იმ ატრიბუტებს, რა ატრიბუტებიც იყო ამ დროისთვის თქვა მე-16 საუკუნის ქართველისთვის თუნდაც არ მოგებულ შემთხვევაში מחასიათებელი. ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ პირველადი სახით არის მოოტანილი თქვა სხვადასხვა ქართული ლეგენდა და მითი, რომელიც ჩაწერაც მოხდა ბუნებრივია მე-18, მე-19 და უფრო მე-19 საუკუნეში ცხადია, დიდწილად მე-20 საუკუნის დასაწყისში უფრო ინტენსიურად, მაგრამ რაღაც სხეული შეინარჩუნა. მაგალითად, ამირანის მითმა შეინარჩუნა ის მთავარი სხეული, რომ ამირანი ატარებს თქვა აი რაღაცა იაკობურ მოტივს, როგორც ღმერთთან მებრძოლი აჯანყებული ადამიანი, რომელიც მარცხდება. ხო? ნუ აგა პარალელურად ის ატარებს ბუნებრივია პრომეთეს მითის სხეულსაც, რომელიც უფრო ძველია, ეს ჯერ კიდევ დასადგენია ცხადია, მაგრამ ეს ძირითადი ხაზი შეიცვალა. შეიძლება ის რაღაცა ახლებური ვერსიები. ბუნებრივია უამრავი ვერსია თქვენ რომ ნახოთ მაგალითად არა აი ხა ფარნავაზის ამირანის ისტორიები ყველა მიცის, ყველას გაგებული აქვს. აი ახალი რა არის, ანუ რა ელემენტები დაემატა, რა შეიძინა ამან? გეტყვით, ძირითადად ხდება ისე, რომ აი მაგალითად ახლა ვამბობდი, რომ არა მხოლოდ ფოლკლორულ ტექსტთან დაკავშირებით, არამედ მხატვრულ ტექსტთან დაკავშირებით, რომელიცაც ყავს იდენტიფიცირებული ავტორი, გულისხმობა ამ შემთხვევაში ვეფხვის ტყაოსანს. არსებობს უამრავი მითოსური და ლეგენდური გაგრძელება, ეგრეთ წოდებული პროზაული ხალხური ვეფხვის ტყაოსნები, რომელშიც პერსონაჟები მაგალითად აი მარტივ მაგალითს გეტყვით, იწმევენ და იმოსებიანი იმ დროის მიხედვით, რა დროშიც ეს ყველაფერი ვთქვათ ზეპირად გადმოიცემოდა. მე-16 საუკუნეში ისე აცვიათ და ისეთი იარაღი უჭირავთ უკვე ტარიელსა და
თქვათ ავთანდილს, როგორსაც ვერ დაიჭერდნენ ვერცერთ შემთხვევაში იმ დროს, როდესაც ვეფხისტყაოსანი დაიწერა. ასე რომ მითებს და ლეგენდებს ეს ახასიათებთ, ეს განსაკუთრებით კარგად გამოიყენა თანამედროვე მდინარეობამ, პოსტმოდერნიზმმა, რომელსაც მხატვრულად გადაამუშავა ეს ყველაფერი და თქვენ შეიძლება თქვათ ჯინსებში გამოწყობილი აქილებსიც ნახოთ. კარგად გამოიყენა ეს თანამედროვე ხელოვნებამ, შესაბამისად თქვათ საინტერესო იქნება ჯინსებში გამოწყობილი აქილებში. თქვენ ნახავთ ამას ძალიან ადვილად, Google-ში ნახავთ, ნებისმიერ პერსონაჟს ნახავთ ჯინსებში გამოწყობილს და მობილური ტელეფონით ხელში. ეს არის თანამედროვე ეპოქის მახასიათებელი, რომ მას აღარ ჯერა მითების, მაგრამ მისთვის საჭიროა მითი. იმიტომ რომ მითი არის ალბათ ყველაზე უფრო ლამაზი მხატვრული გამონაგონი, რომელიც ადამიანის მარადიულობაზე მიუთითებს, ყოველ შემთხვევაში სურვილი აქვს ამის. აგრეთვე გვხვდება ვაჟასთან მითი უფრო რაღაც ისეთი დევებზე, მთებზე, მთები გადმოხურებდნენ დევებივითო პირდაღებულნი და აი ვაჟასთან როგორ არის ეს ყველაფერი? ვხედავთ რომ უკვე მე-19-მე-20 საუკუნეა. ვაჟა-ფშაველა არის უკვე თანამედროვე ავტორი. მისთვის მითი არ არის რეალური მოცემულობა, მისთვის მითი არის ინსტრუმენტი, რომ საკუთარი იდეები და საკუთარი ვთქვათ სათქმელი გამოსცეს უფრო ეფექტურად. მაგალითად, გველის მჭამელის მითი, ანუ ადამიანის მითი, რომელიც ვთქვათ ამ შემთხვევაში ისმენს ცხოველებისა და ფრინველების და ბუნების ენას, ბუნებრივი არსებობდა მანამდეც, მაგრამ ვაჟამ გამოიყენა ეს კარგი გაგებით და გენიალურად აბსოლუტურად იმისთვის, რომ წარმოედგინა ჩვენთვის ადამიანი, რომელსაც უპირისპირდება და რომელიც უპირისპირდება ყოველდღიურ საზოგადოებას. ასე რომ ვაჟა-ფშაველა იყო ძალიან გონიერი ავტორი, გარდა მისი გენიალურობისა და მან ზუსტად იცოდა, რისთვის იყო საჭირო მითები. მითები იყო საჭირო იმისთვის, რომ თქვათ ამით ავტორს ვაჟა-ფშაველას შემთხვევაში ხაზი გაესვა ადამიანის ადამიანურობისთვის პირველ რიგში, რომ მთავარი ღირებულება არის ადამიანი და არა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა კონტექსტით შეძენილი, თქვათ თვისებები, მოცემულობები, სოციალური სივრცე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვაჟა-ფშაველა არის ზუსტად კარგი მაგალითი იმისა, რასაც მე ამ შემთხვევაში უკვე მე-20 საუკუნე 21 საუკუნეზე ვსაუბრობდი, თუ როგორ უნდა მოახდინო მითოლოგიზაცია და ფორმით, ანუ ლამაზი ფორმით ახდენდა. ვაჟა-ფშაველა ახდენდა დიდოსტატური ფორმით ამას, მხატვრული თვალსაზრისით დიდოსტატური ფორმით, მისთვის არ იყო მნიშვნელოვანი მართლა არსებობდა თუ არა ოდესმე ადამიანი, რომელსაც თქვათ ფრინველების ენა ესმოდა. ეს არ იყო მნიშვნელოვანი. მისთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ აი ასეთი გამონაგონი გადაეტანა იმ კონფლიქტის საჩვენებლად, რა კონფლიქტის ვაჟას თქვათ შემოქმედებას თანსდევს ამ ორი სიმართლისა და თემისა და თქვათ პიროვნების დაპირისპირებასთან დაკავშირებით. ხომ არ არის ლეგენდის დამახინჯება, იგივე რაღაც თანამედროვე ელემენტებით ჯინსებში გამოწყობილი აქილებში ან მობილური ხელში ზევსი ან შეიძლება ასეთ შევხედოთ ამ საკითხს, მაგრამ სიტყვა დამახინჯება შეიძლება გამოვიყენოთ იმ შემთხვევაში, თუ კი თქვათ ეს მითი გაცოცხლებული არის არანიჭიერად. თუ კი ვინმე ახერხებს, რომ თქვათ ნიჭიერად დაინახოს რაღაც, მაშინ ბუნებრივია ეს ყველაფერი შეიძლება პირიქით მითის გაცოცხლებას და მის ბუნებაში დარჩენას უწოდეს. კონკრეტულად მოდი რომ კარგად განვაზოგადოთ, მითი და ლეგენდა ერთმანეთისგან რით განსხვავდება? იცი რა, მითი არის გაცილებით უფრო სტრუქტურული ელემენტი, რომელიც შეიცავს მთელ რიგს მითოლოგიებისა, ლეგენდა არის ერთი კონკრეტული ამბავი, მაგალითად თბილისის დაარსების ლეგენდა. და მითი არის და მითოლოგია არის მაგალითად ამირანი, რომელიც მთელ სტრუქტურებს შეიცავს, მთელ სისტემას შეიცავს, კონკრეტული ადამიანის ამ ადამიანში განზოგადებული იდეების ცხოვრებისა. შესაბამისად, თქვათ, მითშიც არის ბევრი ლეგენდური, ისე როგორც ლეგენდა მითი შეიძლება იყოს გარკვეულწილად ლეგენდის ნაწილი. ეს ორი მოცემულობა რაღაცაზრით არიან ახლოს ერთმანეთთან, მაგრამ მეორე მხრივ აქვთ კონკრეტული, ძალიან კონკრეტული საზღვრები. ლეგენდები ხშირ შემთხვევაში არის უფრო ტოპონიმიკური ხატისიათის, მაგალითად, ლეგენდა თბილისის წარმოშობაზე გითხარით, მაგალითად არსებობს გურიაში ჩემი მაგალითად. ისეთი ლეგენდა თუ შეგვიძლია მოვიყვანოთ, მაგალითად, რაც დაუშვათ ნაკლებად ცნობილია და ნაკლებად ცნობილია ნებისმიერი სოფლის წარმოშობის ლეგენდა, მაგალითად, მამაჩემის სოფელი სურები იყო ასეთი, არის ასეთი, რომელიც სიტყვაც ტოპონიმიკა წარმოდგენილი ექინა, რომ ეს იყო ძნელად მისაკვლევი ადგილი და შესაბამისად თქვათ
ადამიანებს უჭირდათ ასვლა და თქვენს რომ ეს ადგილი არის სულ ურები და შესაბამისად შემდეგ ბუნებრივია განიცადა შესაბამისად თქვა კვეცა და გახდა ეს ადგილი როგორც სურები. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხდება რომ ვერ ადიოდნენ ფიზიკურად, მაგრამ არსებობს მაგალითად ისევ ტოპონიმიკაზე დაფუძნებული სხვა ვარიანტებიც როგორც არის თქვა დედაჩემის სოფელთან დაკავშირებით, ნატანებთან დაკავშირებით, რომელიც ორ ვერსიას მოიცავს მაგალითად. ერთი არის ის, რომ ეს ადგილი იყო, სადაც მორებს ატანდნენ დინარეს და შესაბამისად დაარქვეს ნატანები და ნუ ეს აქ რაღაც ლოგიკა არის. მეორე არის ცოტა უფრო კომიკური, რომ თითქოს ვიღაც ქალი მოიტაცეს და შემდეგ მშობლები დაედევნენ და კითხეს რომ ძალით მიყვებით თუ ნებითო და ამ ნატას უთქვამს რომ ნებით მიყვებიო და შესაბამისად დაარქვეს ნატანები. ძალიან საინტერესო ისტორია. ყველა სოფლის სახელს აქვს გარკვეული კონკრეტული ისტორია და მათ შორის ამ დღესასწაულებს რომელსაც თქვენ გულისხმობთ ამ შემთხვევაში. აი პოეზიას შევეხეთ ცოტა ხნის წინ და თქვენი ლექსებიც ცნობილია საზოგადოების და თქვენ თავად რამდენად იყენებთ და ჩემი ლექსები დიდწილად სწორედ მითების დამუშავებას ეხება და სხვადასხვა თქვათ რატომ გადაწყვეტეთ რომ ამ მიმართულებით გემუშავოთ? მე ვფიქრობ რომ მითებში ყველაზე კარგად ჩანს ის ენა რომელსაც ჩვენ მუშაობთ პოეტების თქვათ ერთგვარი ერთი მხრივ ნაკლით და მეორე მხრივ პლუსიც განსხვავებით პროზაიკოსებისგან ის არის პროზაიკოსებისთვისაც მნიშვნელოვანია ეს მაგრამ მათთვის შეიძლება ვთქვა თარგმანიც არანაკლებ მნიშვნელოვანი იყოს ჩვენ დიდწილად დამოკიდებულები ვართ ჩვენ საკუთარ ენაზე საკუთარი ენა და ჩვენი ენა ამ შემთხვევაში ბუნებრივია ყველაზე კარგად ცოცხლობს მითებში ანდაზებში სხვადასხვა ეუფემისტურ გამოთქმებში სხვადასხვა ვთქვა იდიომატიკურ გამოთქმებში აქედან გამომდინარე ყველაზე კარგი და ესეთი სახარბიელო მასალა ადამიანისთვის რომელიც ენაზე მუშაობს, სიტყვებზე მუშაობს და მათ ეჭიდება, ცხადი არის სწორედ მითები, ლეგენდები, რომელთა დამუშავებაც და სხვანაირად მიტანა ადამიანებთან, შეიძლება რიგ შემთხვევაში საკმაოდ თამამადაც არ ახალია, მე ამაში ბუნებრივია ნოვატორი არ ვარ, არათუ მე არამე შემცინა თაობები არ ყოფილან ამაში ნოვატორები, მაგრამ მე ამ შემთხვევაში აქ ვგრძნობ ყველაზე უფრო კომფორტულად თავს. მითი არის ყველაზე კარგი მოცემულობა, ყველაზე მყარი მოცემულობა, რომლითაც შენ შეგიძლია შენი სათქმელი კარგად მიიტანო სხვა ადამიანს, იმიტომ რომ ის უკვე ცნობილია სხვა ადამიანისთვის და ეხმარება შენ სათქმელს, ვთქვათ რომ უფრო ადვილად გაიკვალოს გზა კითხველებისკენ. როდესაც მითებზე ვეძებდით თუ რა იყო ყველაზე საინტერესო ერთ ძალიან ვერ ვიტყვი სახალისოს თქო მაგრამ მახასიათებელ ლეგენდას წავაწყდით როდესაც უფალი დედამიწას ანაწილებდა ქართველებმა მისვლა დაიგვიანეს და ყველაფერი განაწილებული დახვდათ უკვე ღმერთმა მათ დაგვიანების მიზეზი ჰკითხა და ქართველებმა ასეთი პასუხი გასცეს რომ გზაში მოშივდათ პური გატეხეს და ღვინით ღმერთის დიდებას თქვესო და უფალს ეს სიტყვები ძალიან მოეწონა და ასე გადაწყვიტა მე ჩემთვის პატარა 60-ის ბაღი დავტოვე და თქვენ მოგცემთ ამასო და საქართველოც იწოდება როგორც პატარა 60-ის ბაღა და რა თქმა უნდა არარეალურია მაგრამ ძალიან ლამაზი და საინტერესო კიდე ერთი დამახასიათებელი ის არის რომ ის დაგვიანება ქართველების თემა მომეწონა განსაკუთრებით მითი არის ის რასაც დავიჯერებთ თქვენ რო ახლა ეგ დაიჯეროთ თქვენთვის იქნება ჩვეულებრივი სინამდვილე და შესაბამისად თქვათ იქნება მოცემულობა რომელიც მიხედვითაც თქვენ კიდევ უფრო გაამყარებთ არგუმენტს თქვენს თავში რომ საქართველოს არის ლამაზ ქვეყანა, ხადე ის არის ლამაზ ქვეყანა. აქედან გამომდინარე თქვათ შეგვიძლია ვთქვათ რომ ქართველების ხასიათი ამყარებს ამ მის ლეგენდებში ანუ გამოხატული რაღაც თავისებური ცხადია. ლეგენდა ასახავს მე რაღაცნაირად ვთქვი ლეგენდა ყველა შემთხვევაში ასახავს აირეკლავს. ოღონდ ამ ყველაფერს აირეკლავს სიმბოლურად და რაღაც თვალსაზრისით ალეგორიულად იმიტომ რომ ეს ლეგენდა და მითი არის კონკრეტული საზოგადოების პროდუქტი. ის თქვათ მარსიდან ვერ ჩამოვიდოდა. ის რაღაც თვალსაზრისით სწორედ იმ შიშებს, სურვილებს, მიდრეკილებებს და შემდეგ პასუხობდა, რაც იმ საზოგადოებაში იყო. მაგალითად თუ კი ვიღაცას მოუნდებოდა, რომ უფრო წინ წასულიყო, თქვათ, თავის ცხოვრებაში, მან შეიძლება ქონოდა ის ერთგვარი მუხრუჭი, წინ როგორც თქვათ, მანამდე კი არა და მითის შემთხვევაში ამირანს გადახდა, რომ ადამიანს აქვს საკუთარი შესაძლებლობების ხვარი და ის არ უნდა დაუპირისპირდეს ღმერთს.
ერთი გამოძახილი იყო რომელიღაც საზოგადოების თქვა წარმოდგენების სხვა დროს ეს სხვანაირად ხდებოდა. ასე რომ ეს არის გარდაუვალი ამბავი, რომ მითი და ლეგენდა ყველა შეყავს კონკრეტულ მოცემულობებს, ოღონდ არა ისტორიული სიზუსტით. და ისტორიული წყაროც ანუ ვერ გამოიჩინა. ცხადია. ძალიან საინტერესოა ეს თემა, ჩვენ რეკლამის შემდეგ ისევ დავუბრუნდებით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი ბატონი გიორგი კეკელიძე. ჩვენ დავბრუნდით მედეფემის პირდაპირ ეთერში, ეს არის ლეგენდა, ეს არის რეალობა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა ლეგენდები და მითები და ჩვენი სტუმარია დღეს ბატონი გიორგი კეკელიძე, პარლამენტის საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი. და ჩვენ საუბრობდით ლეგენდების წარმოქმნაზე, მის რეალობაზე, რაღაც ფანტაზიის ნაწილებზე მასში. გარკვეული მიმართულება არსებობს რელიგიის კუთხით, ანუ რელიგია რამდენად ცნობს, ან რამდენად უკავშირდება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ რელიგია თუ მაინც კონკრეტულად მართლმადიდებლურ რელიგიაზე ვისაუბრებთ, არის ბუნებრივია, მკვეთრად კანონიკური, დოგმატიკური წესების კრებული, რომელიც ინტერპრეტაციებს ძნელად ითვალისწინებს და ეს ჩვეულებრივი ამბავია. მისთვის კონკრეტული თქვათ მითები და ლეგენდები, რომელიც პარალელურად არის წარმოშობილი, ცხადია ვერ იქნება თქვათ ესეთი დოგმატური და მას ხშირ შემთხვევაში თქვათ ეგრეთ წოდებულ თუნდაც ესეხებოდეს ქრისტეს ცხოვრებას ან მარიამის ცხოვრებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აპოკრიფულ ტექსტებს ეძახიან და მათი დიდი ნაწილი ვერ მოხვდა ბიბლიაში. მაგალითად არსებობს ასეთი ლეგენდა ლილითის შესახებ, რომელიც იყო ადამის პირველი ცოლი და ეს არის იმდროინდელი ლეგენდა, ეს არ არის ახალი, მაგრამ უბრალოდ ის ვერ მოხვდა ბიბლიაში იმ პრობლემის გამო, რომ ის არ მიიჩნია სხვადასხვა საეკლესიო კრებამთვალებელმა კანონიკურ ტექსტად. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ერთგვარი თქვათ ადგილობრივი ეს არ არის მაინც ქართული მოვლენა, ყველგან ხდება ადგილობრივი წარმოდგენებისა და რელიგიის ურთიერთშერწყმა. ეს ყველაზე უფრო ხშირად ბუნებრივია ხდება აღმოსავლეთში და იცილად თქვათ ეს ვაიშნაური და კრიშნაიდური რელიგიებისთვის, კრიშნაიდური რელიგიისთვის არის მახასიათებელი, სხვადასხვაგან სხვადასხვა ფორმით არის წარმოდგენილი, რაც გულისხმობს იმას, რომ ადგილობრივი წარმოდგენა რაღაც თვალსაზრისით ერწყმის რელიგიურ დოგმატიკას და გარკვეულ ინტერპრეტაციას თავაზობს. მაგალითად თუ კი ერთგან ინდოეთში თქვათ კრიშნას ან ვიშნუს ტაძარში შეიძლება შესვლა გარკვეული შესამოსელით, იქ უკვე თქვათ თუ კი იმ ქვეყანას ამ შესამოსელთან დაკავშირებით იმ მხარეს უბრალოდ თავის დროზე ვიდრე თქვათ რელიგიური გახდებოდა, ქონდა გარკვეული ტაბუ, ეს ნაწილი მოხსნილი აქვს. ანუ იმიტომ რომ ამბობს რომ აი თავის დროზე კრიშნა ასე კი არ შედიოდა, არამედ ასე შედიოდა. ანუ საკუთარ ლეგენდას თავაზობს ამ საკითხთან დაკავშირებით თქვათ იმ მორწმუნე ადამიანებს და მერე უკვე წლების შემდეგ ეს უკვე კანონად იქცევა. ანუ თანამედროვე თქვათ ვაიშნავს შეიძლება იმ კონკრეტული მხარის წარმომადგენელს ეგონოს რომ ეს ასე ეწერა სანსკრიტში. მაგრამ ეს ყველაფერი ბუნებრივია ასე არ ყოფილა. ასე რომ მითებს ყველაფერი წმენაზეა დამოკიდებული, ვისი გჯერა და ვისი არ გჯერა. ეს რელიგიის შემთხვევაშიც ასეა, თავიდან ბოლომდე წმენაზეა დამოკიდებული, მაგრამ თუ კი ამ შემთხვევაში ამ შერეულ მოდელს გავითვალისწინებთ, ბუნებრივი აქ კიდე უფრო დამოკიდებული ამაზე, იმიტომ რომ აქ შენ უკვე გაქვს არჩევანი და შესაბამისად თქვა ამ არჩევანის შემთხვევაში იღებ იმას, რომელსაც საკუთარი რწმენა, საკუთარი შინაგანი ხმა უფრო კარნახობს. საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მოგზაურობისას ხშირად გვსმენია ისეთი ამბები, რომლებიც საკმაოდ უჩვეულოა, მაგალითად, რომელიმე მთაზე ტაძარი არის და იმ ტაძრიდან გამოდის მამაობის გალობა, ლოცვა, ისმის ეგ ნათება არის. ესეც რწმენაზეა თუ უბრალოდ ლეგენდად მოარული ამბავია? ცით რა არის, ესეც აბსოლუტურად რწმენის საკითხი და პრეროგატივა. თითქოს რაღაცა ემთხოვათ, მაინც ისინი ვეძახით რწმენას ჩვენ, რომ ქრისტიანული სასწაულია ეს და ზოგმა შეიძლება ლეგენდა და ათეისტი ალბათ იტყვის, რომ ეს არის ლეგენდა და ესეც შეულებრივი ამბავია. არათუ მკვეთრად კანონიკური რელიგიების შემთხვევაში, ინგლისშიც კი, ვთქვათ,
ქვეყანაში სადაც ალბათ სეკულარიზმი არის უმაღლეს დონეზე ასული, ძალიან ბევრი ადამიანი გვხვდება, რომელსაც ჯერა რომ აჩრდილები არსებობენ სადღაც სახლში, დაძრძიან და ლაპარაკობენ ან ჭურჭელს ახმაურებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი განათლებული შეიძლება ვთქვათ კემბრიჯს დამთავრებული ადამიანისთვის ეს შეიძლება იყოს მოცემული ფაქტი. კი, ანუ ლეგენდის ზალა და მითის ზალა არის ძალიან დიდი. ის არის უკონტროლო მოცემულობა. ანუ მას ვერ განსაზღვრავთ თქვენ და რაღაც კონკრეტული ცოდნებით, იმიტომ რომ მეც და თქვენც გინახავთ ხა ეს კონკრეტულ ლეგენდას, მაგრამ წარმოდგენას ნამდვილად უკავშირდება ადამიანი, რომელსაც ჩვეულებრივი, თქვათ, ესეთი სამოქალაქო კარგი განათლება აქვს, მაგრამ შეიძლება რაღაც საქმის დაწყების წინ სამჯერ დააკაკუნოს ან რაღაც დაახლოებით. ხო, ცხადია, მაგრამ ესეც ხო გარკვეული ლეგენდის და რწმენის ნაწილია, რომ ოდესღაც ვიღაცა ხეზე სადღაც მიაკაკუნა და ამით თქვათ დააფრთხო სულები, ცუდი სულები. აი ლეგენდა, რომელიც მეწეღან ამოვიკითხეთ, ჩემთვის ძალიან ლამაზი და რაღაცა ისეთია საინტერესო. თქვენთვის რომელია ესეთი ლეგენდა? ყველაზე კარგად რომელი გახსენდებათ, ან ყველაზე მეტ ემოციას რომელი იწვევს? ბევრი ლეგენდა არის ასეთი, მაგრამ მე კიდევ ერთხელ უნდა ვახსენო აუცილებლად მეორე ლეგენდას, რომელსაც მოვყვები არის ცოტა კომიკური, მაგრამ პირველი აუცილებლად უნდა ვახსენო ფარნავაზის მითი კიდევ ერთხელ, რაც უნდა ეს ცნობილი იყოს, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ლეგენდა ქვეყნის წარმოშობის შესახებ, იმიტომ რომ აქ არის თქვათ როგორც რელიგიური ნაწილი, ასე მითოლოგიური ნაწილი, ასე ჩვეულებრივი სეკულარული ნაწილი, ისე ლამაზად და მხატვრულად შერწყმული, ალბათ ბევრი ქვეყანა ამას ინატრებდა. რაც შეეხება თქვათ ლეგენდების უკვე რაღაცა კიჩურ ფორმებს, ასეთი ფორმებიც არსებობს. გითხრათ, მაგალითად გურიაში არის ესეთი ადგილი შეკვეთილი, შეიძლება იცოდეთ, არის ლეგენდა ასეთი, მე რამდენჯერმე იქაურების ჩანაწერში, რომელიც შემდეგ გამოქვეყნდა, წავიკითხე, რომ თითქოს, ანუ ამ შემთხვევაში უკვე ლეგენდა კარგავს ყოველგვარ ფორმას, დროსა და სივრცეს და კონტექსტს, რომ თითქოს გლეხები იდგნენ სადღაც ნაპირზე და ჩამოიარა და თოხნიდნენ რაც მთავარია და მნიშვნელოვანია ხანას, ანუ სიმინდს, რომელიც გახლავთ ამერიკული კულტურა და ჩამოიარა ქრისტეფორე კოლუმბმა, რომელსაც არ ქონდა ჯერ ამერიკა აღმოჩენილი და შეძახა რომ თქვათ უნდა წამომყვეთო თქვენ ამერიკის აღმოსაჩენადო, თან უკვე წინასწარ იცოდა რომ ამერიკა უნდა აღმოაჩენო. კი, იქაურგვე იმას რა ქვია, გლეხებს ბევრი დარღვევაა, ხო, ზუსტობა რომ ჯერ ერთი რომ თქვათ ამერიკის აღმოსაჩენად მიდიოდა თუ არა კოლუმბმა არ იცოდა ბუნებრივია, თან ამ სახელით, ამერიკოვის კუჩის სახელით. მეორე ის რომ თქვათ სიმინდი არის ამერიკული კულტურა და შემდეგ და შემდეგ, ამ გლეხებმა უთხრეს თუ კიდე თქვენო ფულს გადაგვიხდითო, წამოვალ აუცილებლადო და ნუ აქედან მოდის თითქოს ის რომ ქრისტეფორე კოლუმბმა შეუკვეთა ამ გლეხებს რომ წასულიყვნენ თქვათ ამერიკის აღმოსაჩენად მასთან ერთად და ადგილი შეკვეთილი. კოლუმბთან ერთად გურულებმაც აღმოაჩინეს. ამერიკის კი ბატონო, ნუ გურულები იყვნენ ამერიკაში სხვათა შორის გაცილებით ადრე ვიდრე თქვათ ჩვენ ყველა ერთად შემდეგ უკვე ჩავიდოთ ამ გულისმოფ მოჯირითე გურულებს, ან ცნობილი ფაქტია ეს უკვე ლეგენდა აღარ არის, მე-20 საუკუნის დასაწყისში ბუფალო შოუზე გამოვიდა რამდენიმე ათეული გურული, მათ შორის სხვათა შორის ქალიც, რომელიც თქვათ სულად შემთხვევით მოხდა იქ ინგლისიდან, ინგლისის შოუზე იყვნენ წარდგენილები. ეს არ არის ლეგენდა, მაგრამ ის ნამდვილად ლეგენდაა, თან არის თამამულობას ლეგენდად გადაეცემა. ბუნებრივია, არის კომიკური ფორმა, ანუ ლეგენდა არ არის დაზღვეული იმისგან, რომ ის არ გახდეს კომიკური ადამიანების ხელში, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ის კარგავს ყოველგვარ თქვათ მისტიკურობას და ყოველდღიურობას უერთდება და ეს ყოველდღიურობის შეერთება მე დროში და სივრცეში არღრევას იწევს და საბოლოო ჯამში ხდებით კოლუმბს შავი ზღვის სანაპიროზე, რაც ცხადია სახალისოა, მაგრამ ცოტა პრიმიტიული ფორმაა. თუმცა გურულებს ჯერათ რომ ამერიკა აღმოაჩინეს მათ შორის რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო ისტორია იყო, ნამდვილად არ ვიცოდი, ისტორია ლეგენდა. და დამამახსოვრდება აუცილებლად დღეს ასეთი ლეგენდის გამოგონების მცდელობა ან თუ იქნება დღეს რამე? რა თქმა უნდა, ყოველდღიურად ხდება მითწარმოება,
განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში მე ჩემს თავზე მსმენია უამრავი საოცარი ამბავი და სხვას კიდე მით უმეტეს შეიძლება უფრო მეტი და ლეგენდების წარმოებას ბუნებრივია დიდწილად ეს მხოლოდ საქართველოში არ ხდება სხვათა შორის რა პროცესები პრესა ეგრეთ წოდებული ანუ ეგრეთ წოდებული უკონტროლო არის ასევე იმიტომ რომ იქ თქვათ არავითარი ფაქტების დამოწმება და დაზუსტება და ასე შემდეგ არ არის საჭირო. ანუ ამით განსხვავდება ლეგენდარული გმირებიდან აღმოჩნდით 21 საუკუნეში ყვითელ პრესაში. კი, ყვითელ პრესაში, რომელიც ქმნის საკუთარ ლეგენდებს, ანუ ლეგენდებს, რომელიც გაიყიდება კარგად, ასეთი ლეგენდები დიდწილად დამყარებულია და თქვათ მიემართება ბუნებრივია სექსს და სხვადასხვა სხეულებრივ ამბებს, იმიტომ რომ ეს ყველაზე უფრო ადვილად იყიდება 21 საუკუნეში, მაგრამ სხვა რაღაცებსაც, მაგალითად პოლიტიკას, კულუარებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ლეგენდებისთვის თანამედროვე სამყაროც ღია, შეიძლება ყველაზე უფრო. გარდა ყვითელი პრესისა, ტექნიკამ, თანამედროვე გლობალიზაციის პროცესებში ძალიან ბევრმა რამემ ჩაანაცვლა ეს თუნდაც ლეგენდის შესახებ მეტი ცნობების მოპოვება, გაცნობა, ინტერესი გაქრა რა პირველ სახით ლეგენდის გაცნობასთან დაკავშირებით ბუნებრივი ადამიანის ინტერესი არის შენელებული და მხოლოდ სპეციფიკურ წრეს თუ აინტერესებს ეს საკითხი, ანუ ადამიანებს, რომლებიც იკვლევენ ფოლკლორს, ანთროპოლოგიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვა სპეციალობის ადამიანს და ის ძირითადი ლეგენდები კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც ძალიან დომინანტური იყო სხვადასხვა დროს, ცოცხლდება თანამედროვე ფორმით, კინოფილმების, კომიქსების და ასე შემდეგ ფორმით, და მათი გადარჩენის გზა რეალურად მხოლოდ ეს არის. დღეს და სხვა დანარჩენი ნაწილი შეიძლება ოდესმე გაქრეს? ლეგენდების უდიდესი ნაწილი არის გამქრალი, იმიტომ რომ ადამიანებისთვის შეიძლება ეს ყველაფერი მიუღებელი, აროგანტული ყოფილიყო სხვადასხვა დროს, სხვადასხვა საზოგადოებაში და ის გაქრა, ცხადია. დიდი ნაწილი ბუნებრივი არის გამქრალი, სხვადასხვა დროს შეიძლება ეს 2 დღეშიც გამქრალიყო თავის დროზე, იმიტომ რომ სიუნარიანი არ ყოფილიყო. ლეგენდების მხოლოდ მცირე ნაწილი არის შემორჩენილი, მაგრამ ეს მცირე ნაწილიც საკმარისია იმისთვის, რომ ჩვენ ბევრად მოგვეჩვენოს ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის, სტუმრობისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო გიორგი კეკელიძე. ჩვენ დაგემშვიდობებით სულ რამოდენიმე წუთით და დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. კარგად ბრძანდებით. კეთი და მარიამი დაგიბრუნდით მედეფემის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იყო ლეგენდები და ლეგენდებთან დაკავშირებული საინტერესო ისტორიები. გადაცემის ბოლოს ნაწილს კი გიორგი შაკალია შემოგვიერთდა, მოუშვეთ ეროვნული ფედერაციის წარმომადგენელი და თვითონაც გაგვაცნობს გარკვეულ ლეგენდებს, რაც შეხვედრია ლაშქრობის დროს. მოგესალმებით გიორგი. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მოდი რომელიმე კონკრეტული ლეგენდა არის, რომელიც დაუშვათ შენში რაღაც ემოციას აღწევს, ან პირადი იცით, საქართველოში მოგზაურობისას სხვადასხვა კუთხეში ყველა სხვადასხვა მოსახლეობისგან სხვადასხვა სახის ლეგენდებს ვიგებთ. ძირითადად უკავშირდება ხოლმე ლეგენდები, მაგალითად პირადად მე ბევრი მსმენია თამარ მეფეზე. მოსახლეობის. კი, მოსახლეობისგან, რა თქმა უნდა, ეს ხალხური თქმულებები ხო გავრცელებული, რაც დროდადრო უკვე სახე შეიცვალა, დროდადრო შეიძლება დაკარგა ის ძველი იერსახე, მაგრამ რაღაც დონის, ესე ვთქვათ, სიმართლის მართალი შეიძლება მასში იდგას. ყველაზე საინტერესო მაინც აი რომელ კუთხეში ჩვენ ვისაუბრეთ, რომ გურულებს ძალიან საინტერესო ლეგენდა ჰქონდათ, ლეგენდა რა ისტორია, რომ მათ აღმოაჩინეს ამერიკა კოლუმბის დავალებით. კი, ეგეთები. გასი კომიკური ისტორიები და ლეგენდები. კი, ხშირად თქვა კომიკურზე რაც მოხსენდება ხოლმე თითქმის ყველა სოფელში, სადაც საქართველოს ნებისმიერ რეგიონში ყველა სოფელში ხდება ადგილობრივი მოსახლე, რომელიც გვიმტკიცებს, რომ აი ამ ადგილას, სადაც ახლა ჩვენ გავართ, გამოიარა თამარ მეფემ, აქ რაღაც ზოგს. ანუ ყველაზე მეტად მაინც თამარ მეფეს. კი, რატომღაც ეს მოხსენდება პირველი, იმიტომ რომ ყველაზე გავრცელებული და ყველაზე ხშირი, ესე ვთქვათ, ის რა ლეგენდებზე ეს მოხსენდება, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ნებისმიერი ადგილობრივი გვეუბნება, რომ აქ იმიტომ არის თამარ მეფის წყარო, რომ თამარ მეფემ წყალი დალია, აქ იმიტომ არის თამარ მეფის ხიდი, იმიტომ რომ თამარ მეფემ აღნიშნა და რაღაც ძირითადად ხშირ შემთხვევაში უკავშირდება ხოლმე თამარ მეფეს, მაგრამ არსებობს სხვადასხვა უფრო შეიძლება უფრო ისეთი
ზღაპრული ლეგენდები როგორც არის შენ თვითონ რამდენად გჯერა ლეგენდების მე ძალიან სკეპტიკურად ვარ ეგეთ რაღაცების მიმართ განწყობილი, მით უმეტეს იმისა, რომ თუნდაც გურულებმა ამერიკა აღმოაჩინეს, ან თუნდაც ის რომ რაღაც სხვა არა ვიცი. თუმცა ჩვენ ვისაუბრეთ რომ რაღაც სიმართლის ელემენტებს შეიცავს. კი, რაღაც სიმართლის ელემენტები. რაღაც კი არა, არის ელემენტები, რომლებიც შეიცავენ რეალურ ფაქტებს და ეს იმ ეპოქაში დამტკიცებული რა ცნობილია რომ მართლაც ესე იყო. რა თქმა უნდა ლეგენდა რომ ჩემს არ იქნება რაღაც ციდან მოტანილი რაღაც სიმართლის მარცვალი დევს, მაგრამ იმდენ დროა უკვე გასული იმის შემდეგ რაც ვიღაცამ ანუ ის ფაქტი მოხდა უკვე ცვლილებად განიცადა. რა თქმა უნდა გადაცემა თაობი და თაობას რო გადაიცემოდა ეს ამბავი იქ რაღაც გაიპარა ვიღაცამ რაღაც მიემატა ვიღაცა მოაკლო და ჩემს დღეს რაც არის შემორჩენილი ჩვენამდე ესე ვთქვათ ეს არის ცოტა გამუქებული ან ცოტა პირიქით ეს გაზვიადებული რა თუმცა მაინც ლამაზი ისტორიებია და მოსასმენადაც და ტურისტების მისაზიდად საკმაოდ კარგი ხერხი არის ეს ლეგენდები ან აპრობირებული მთელ მსოფლიოში და არა მარტო ყველაზე გულში. აი, როდესაც თქვენი ფედერაციიდან ხდება ტურისტების გაყვანა ამა თუ იმ კუთხეში, აი მაგალითად აჭარაში, თუ არის რომელიმე ლეგენდა, რომელსაც აუცილებლად უყვებით, ან თუნდაც ყაზბეგში ან ისტორიული ესეთ აი ძირითადად ესეთი ლეგენდები უკავშირდება ისტორიაზე მეტად ეს რაღაც საინტერესო და უჩვეულო ამბები უფრო აინტერესებთ, მე ასე ვფიქრობ. რა თქმა უნდა, გააჩნია ტურისტის კატეგორიას ესე ვთქვათ. რა არსებობენ ტურისტები, რომლებიც დაინტერესებულნი კულტურული მემკვიდრეობით, აი მაგალითად მხოლოდ ეკლესიებით, მონასტრებით და მისთანებით, არიან ტურისტები, რომლებიც უბრალოდ შეიძლება ტყეში იბოდიალონ ესე ვთქვათ, ოღონდ იქ საინტერესო ისტორია უნდა შეუწყვეტონ. მოხეტიალე ტურისტები. რა თქმა უნდა, მოხეტიალე ჰაიკერები, რასაც ესე ინგლისურად მოიხსენიებენ ხოლმე. გააჩნია ტურისტი ესე ვთქვათ. ძირითადად ჩვენი ლეგენდები, რასაც ჩვენ ვაცნობთ ხოლმე, არის კულტურული არ ეხება რომელიმე ეკლესიას, მის აშენების ისტორიას, ეხება სხვადასხვა ადგილის აღმოჩენის ისტორიას და ასე შემდეგ, რომ ეს გააჩნია ტურისტს ესე ვთქვათ. ამოშეთო ეროვნული ფედერაცია ბოლოს რა გასვლაზე იყო, რა ლაშქრობაზე იყავით ბოლოს? როგორც რაღაც ფესტივალი იყო კიდეჩი? კი, ქონდა ძალიან გრანდი ჩაიარა კიკეთის ფესტივალმა. ძალიან კარგად ჩაიარა კიკეთის ფესტივალმა, ქონდა დიდი გრანდიოზული სამდღიანი სალაშქრო სეზონის გახსნისადმი მიზნული ღონისძიება. იყო კარვების ქალაქი, იყო სხვადასხვა სპორტული, კულტურული ღონისძიებები. ძალიან კმაყოფილები ვართ, ასე ვთქვათ, ჩვენი შედეგით. ანუ არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენი სტუმრებიც ძალიან მოიწონეს. რამდენი მასშტაბური იყო? სამდღიანი იყო ფესტივალი, მოგესალმებით, ანუ პირველ დღეს რაცა იყო ერთმანეთის გაცნობა და რაღაც სხვადასხვა აქტივობები. ანუ საბოლოო ჯამში სადაც 500-მდე ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და ჩვენი სეგმენტისთვის, რასაც ქვია ლაშქრობა და ბუნებისმოყვარული ადამიანები, საკმაოდ დიდი რა წარმოდგენები იყო? რაღაც მუსიკალური წარმოდგენაც იყო, როგორც ვიცი. შუა დღეს ანუ 4-5-6 აპრილს გაიმართა ეს ფესტივალი, ანუ 5 რიცხვში საკონცერტო გახსნა. კონცერტი იყო ლაუდსპიკერსი, იყო გუფილენდი, უკრავდნენ სხვადასხვა ასე ვთქვათ ჯგუფები, მეგობრები გიტარაზე, ასე შემდეგ. იყო ცოტა ექსტრემალური სახეც ჰქონდა რაღაც კუთხით გარკვეულ ღონისძიებას, როგორც იყო მაგალითად ზიპლაინი, რომელიც იყო საჩვენებელი ვერსია, ასე ვთქვათ ზიპლაინის პრომო ვერსია. იყო პლეისერების პერფორმანსი, იყო ველოსპორტის პერფორმანსი, ასევე იყო ქართული საბრძოლო ხელოვნების, შავფაროსნების საჩვენებელი გამოსვლა და ასე შემდეგ. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ, იმედი ამ მსგავს ტურებს კიდე მოაწყობთ და სამომავლო გეგმები რა არის? ეხლა უახლოესი გასვლა სად გაგვხდა? უახლოესი გასვლა, რადგანაც შემდეგი შაბათ-კვირა ემთხვევა აღდგომის დღესასწაულს, აქედან გამომდინარე გადავთვალ. ხვალ ბზობა და მინდა ყველა მართლმადიდებელს მიულოცა ეს ბრწყინვალე დღესასწაული. აუცილებლად ულოცა მთელ საქართველოს. მეც ულოცავ ბზობას. და გაგაწყვეტინე აზრი განაგრძე. შემდეგი გასვლა გვექნება რაჭაში ნახავთ სხვადასხვა ასე ვთქვათ რაჭის ღირსშესანიშნაობებს, ან ქვემო რაჭას, რაც შეეხება, რასაც მოვასწრებთ ასე ვთქვათ 2 დღეში, იქნება 2 დღიანი გასვლა შაბათს და კვირას. ნახავთ შაურის წყალსაცავს, ნახავთ ნიკორწმინდას ბარაკონს, საყინულეს, უდაბნოს, სხვადასხვა ადგილებს, ასე ვთქვათ, ნიკორწმინდის ტერიტორიაზე და აღდგომის ღამეს ლიტურგიობას დავესწრებით რაჭაში, ნიკორწმინდის ეკლესიაში.
ძალიან კარგი, და მსმენელს უთხარი, სად შეიძლება რომ დაგიკავშირდეთ ჩვენთან წინა გადაცემებში გითქვეს? ქიაჩელის 16 ნომერში არის ჩვენი ოფიციალურად ნებისმიერ სროლს მობრძანდეს და გაიაროს. Facebook-ზე მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაცია, ქართულად მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაცია. გვიპოვეთ, მოგვიწონეთ ასე ვთქვათ, დაგვამატეთ. თავად ხო არ გადაწყდომი ხართ რამე უჩვეულო სიტუაციას? აი და შეიძლება ლეგენდის სახით შემდეგ თაობას გადასცეთ. როგორ გითხრა, მოგზაურობის დროს რა თქმა უნდა საინტერესო ფაქტების და უცნაური ისტორიების მეტი შეიძლება არც არაფერი შეგეთქვეს. პირადად მე კი რა როგორ გითხრა, ახალი ესე ვთქვათ არაფერი ლეგენდა მე არ აღმომიჩენია და მომიგონია, მაგრამ იმ ლეგენდებს რაც უკვე თქმულა ჩვენი წინაპრებისგან, ჩვენი შესწრები ვართ, ჩვენი ესე ვთქვათ ლაშქრობის და ტურის მონაწილეები შესწრებიან და ასე ვთქვათ ჩვენი თვალით გვინახავს ის თუ რაზეც ლაპარაკობდნენ ჩვენი. მაშინ საკუთარი თვალით დანახტო არ უჯერებ, რას უჯერებ? არა, აღნიშნე რომ სიმართლის მართალი ყველაფერშია, მაგრამ აი დრო და დრო უკვე თავიდან თაობა ცოტა არასწორი სახით გადაეცა რაღაც გარკვეული ლეგენდები, თორე საერთო ჯამში რა თქმა უნდა, რაც თვალით ხილული და რაც ხვდებით და ვიგებთ რომ თუ რასთან გვაქვს საქმე, იმის რა თქმა უნდა ძალიან ვიხარია იმის. ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო ლეგენდები გვაქვს. ნაწილზე ვისაუბრეთ, ნაწილი დარჩა კიდევ სასაუბრო. თითოეულ მონასტერსაც კი თავისი რაღაცა ლეგენდარული ისტორია აქვს იქ რაღაცა აშენებასთან დაკავშირებით, აგებასთან. ზოგიერთი რელიგიას უკავშირდება იმ მხრივ რომ რაღაც მართლმადიდებლური ეკლესიები საქართველოსაც მრავლად არის მის აშენებას, თუნდაც მის იქ მოღვაწე წმინდა ვერებს და ასე შემდეგ. რაც ყველაფერს აქვს თავის ისტორია. მადლობა გიორგი მომბრძანებისთვის. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო პირველ ნაწილში ბატონი გიორგი კეკელიძე. ამ ნაწილში კი იყო გიორგი შაკაია. ჩვენ მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით, ბედნიერად. დეტალები, რომლებიც ერთობლიობას ქმნის. სივრცე, სადაც საუბრობ ყველაფერზე, რაც შენთვის მნიშვნელოვანია. ასაკი, რომელსაც შენი განწყობა განსაზღვრავს. აზრები, მიზნები, მისწრაფებები. შეიქმენი პოზიტიური განწყობა. ეძებე სიახლე. აღმოაჩინე ჩვენთან ერთად ახალი სახეები. გაუზიარე მეგობრებს შთაბეჭდილებები. ახალი თაობის ახლებური ხედვა. უსმინე მედეფემ 100 და 3 და გქონდეს ამბიცია იყო ახალგაზრდა.